ვიწყებთ გაგრით 30 გრადუსიდან ზემოთ ჩანს. მარიამ ყურადღებით იყავი. აბა, ესე. სოხუმში 31 გრადუსი დაფიქსირდება, გადავინაცვლოთ ზუგდიდში. ზუგდიდში ხომ არაპირებს ასულა. ისეთი კარგი ამინდია რომ შეიძლება. დიახ, დიახ, ნამდვილად. 31 გრადუსი. აი, მესტიაში კი კოლგა დაგჭირდება 28 გრადუსამდე ეწევს ტემპერატურა. ჩვენს ბოჭი 29 გრადუსი. წამოვედით ბათუმში, ასევე 29 იქნება. ოზურგეთში 30 გრადუსამდე გათხება ტემპერატურა, სინოპტიკოსებმა ოზურგეთში ასევე უპროსტოდ ქუთაისში 33 გრადუსი გვამცნეს. ამბროლაურში 31 დაფიქსირდება. რა ხდება ახალციხეში? 29, მარიამ, ჯერჯერობით კარგად მივდივართ ამ მეტანხმებზე, ხო? ოლგა მაინც ჭირდება. მაინც ჭირდება. ბორჯომში 27 გრადუსი და მზე. 24 იქნება ბაკურიაში. ისე სითბოსთან კოლგა შეიძლება მეორე მხრივ გამოვიყენოთ. გორში 33 გრადუსი, ცხინვალში 30. წამოვედით სტეფანწმინდაში. 20 გრადუსი და წვიმა. აი საჭიროება კიდევ. გუდაურში 17 გრადუსი. შეგვიძლია არც დავხუროთ კოლგა. თელავში 31. წამოვედით რუსთავში. ოჰოჰო, როგორი ამინდია. ნახე 35 გრადუსი. მარიამ და თელა ქალაქში არანაკლებ 34 იქნება. შვენიერი ამინდია. იცი რა, მე წვიმაც მიყვარს და მზეც, ამიტომ კოლგას არსად არ გამოვიყენებ. გამოვიყენებ ზისგან დამცავსაც და წვიმაში არაფერი. აკ უბრალო კოლგა არ დაგჭირდება 35 გრადუსი. ეს სალოდნელი შენ დაგჭირდება. ორი კოლგა. ოვერსაიზ კოლგა. დიდი ზომის კოლგა. დაჭირდება დღეს გამომავალში. კარგი, მაშინ გავითვალოთ. დაჭირდება ვიარ. შევერს და ინულოტრელი. ჩემი აზრით კოლგა მზე წვეულ მზეში უფრო აუცილებელია ვიდრე წვიმაში. წვიმაში კიდევ შეგვიძლია გავინავარდოთ და ასე. რაღაც მივცეთ საკუთარ თავს საშუალება. აი დიდი კოლგა უნდა წამოგდოთ. რომანტიზმი, რომანტიზმი. კურორტებზე რა ხდება? წარმოგიდგენთ. კურორტების კოლგა. საზღვაო კოლგა. ეგრე